ონლაინ მაღაზიის წარმატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა სოციალური ქსელის დაკავშირება მასთან. წინა ვიდეოებიდან გახსოვთ ალბათ, რომ ჩვენ ვისაუბრეთ თუ როგორ უნდა დაგვერთებინა Facebook-ის Messenger-ის პლატფორმა ჩვენს ვებ გვერდთან და როგორ უნდა გაგვეკეთებინა ავტორიზაციის ფუნქცია ჩვენი ონლაინ მაღაზიისთვის. დღეს ვისაუბრებ Instagram-ზე, როგორც ყველაზე ძლიერ სოციალურ ქსელზე ვიზუალური კონტენტისთვის. და აგიხსნით დეტალურად თუ როგორ უნდა დავასინქრონოთ ის ჩვენს ონლაინ მაღაზიასთან, რათა გამოჩნდეს ჩვენი მაღაზიის მთავარი გვერდი ბევრად უფრო მრავალფეროვანი და განახლებადი ამ ვიზუალური კონტენტით დატვირთული. სასურველი მიზნის მისაღწევად გამოვიყენებთ პლატფორმას juicer.io. პირველ რიგში დავრეგისტრირდებით ამ საიტზე და ბრაუზერის მარჯვენა ზედა კუთხეში დავინახავთ შესაბამის ხილვას რეგისტრაციისთვის. რეგისტრაცია შეგვიძლია გავიაროთ როგორც ჩვენი ელექტრონული ფოსტით, ასევე რომელიმე სოციალური ქსელის აკაუნთით. რეგისტრაციის პროცესის წარმატებით დასრულების შემდეგ მარცხენა მხარეს დავაკლიკებთ ხილვას Add Social Media Source. გამოვა ახალი ფანჯარა, სადაც დავინახავთ სხვადასხვა სოციალური ქსელების აიკონებს. თეორიულად შესაძლებელია, რომ ნებისმიერ იმ სოციალურ ქსელთან დავასინქრონოთ ჩვენი ონლაინ მაღაზია, რომლის წევრებიც ვართ. თუმცა ჩვენი რჩევა იქნება, რომ აერჩიოთ Instagram-ი, რადგან Instagram-ზე განთავსებულია ვიზუალური კონტენტი, ანუ უფრო ფოტოები და ვიდეოები, რაც სასურველია ეფექტური ვიზუალის მისაღებად ჩვენი ონლაინ მაღაზიის მთავარი გვერდისათვის. Instagram-ის აიკონის მონიშნვის შემდეგ პლატფორმა მოგთხოვს ჩვენ Instagram აკაუნტში დალოგინებას, ანუ შესვლას. ამ შემდეგ შევიდეთ ჩვენი ონლაინ მაღაზიის საკონტროლო პანელში, ძირითადი პარამეტრები ჩამოშალოთ და დავაწვეთ პარამეტრებს. ცოტა ქვემოთ დავინახავთ გრაფას Instagram User for Instagram Image Feed Display, სადაც ჩავწერთ ჩვენი Instagram-ის აკაუნტის usernames. თუ usernames-ში სიმბოლო წერტილია გამოყენებული, მაშინ უმჯობესია რომ დაუბრუნდეთ პლატფორმაზე juicer.io, აბერჩიოთ embed in your site და კოდში გადავამოწმოთ ჩვენი ID. და მისი ალტერნატივა არასასურველი სიმბოლოს გარეშე. სწორედ აქ მითითებული ID უნდა ჩავწეროთ ჩვენი ონლაინ მაღაზიის სამართავ პანელში, კონკრეტულად კი ველში Instagram user. პროცესი დასრულებულია, დავაწყოთ ხილვას შენახვა და შევამოწმოთ შედეგი, როგორ განხორციელდა ჩვენს საიტზე. როგორც ხედავთ, საკმაოდ ლამაზი და განახლებადი წყარო მივიღეთ ჩვენი ონლაინ მაღაზიის მთავარ გვერდზე. იმედია ეს ფუნქცია გამოგაგებათ თქვენი ონლაინ მაღაზიის მთავარი გვერდის დახვეწაში. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს.